მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ CS:GO skins-ზე, სადაც დღეს ვნახოთ რა გამოგივა, $1000 გვაქვს. ეს ვიდეო აუცილებლად რომ დაალაიქოთ, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი საიძე არის ZERONO. აქ ჩაწერთ, გამოიყენებთ და ნებისმიერ დებოზიტზე დაგერთმებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშება გვაქვს ასევე, სადაც $3 არის მინიმალური დეპოზიტი საჭირო, ორ დღეში ამას მეორე ცეცხლი გაუჩნდება, ასე რომ უკვე მალე გათამაშდება, წინაც ორ ცეცხლზე გათამაშდა. $3 რო დაადეპოზიტებთ, მიიღებთ აი ამ ორი დანის გათამაშებას, შენადობად შეიძლება მოიგოთ დეპოზიტის დროს. კარგი, ეხლა სანამ კეისებს და რაღაცებს გავაკეთებთ, გეტყვით ორი სიტყვი პირად სვაპზე. პირად სვაპზე შეგიძლიათ შემოიტანოთ სკინები, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომო კოდ ზერონოზე. ვსო. ეხლა მინდა გავაკეთო კეის ბეთლი, რომელშიც მიიღებს მონაწილეობას ერთი კეისი, უნდა ავარჩიოთ რა რომელი კეისი იზავს ამ ყველაფერს. ხო. თუ არა. მოდი ისევ ჩვენი ძველებური ხოდი გავაკეთოთ, ჯობია რა. პროსტა მინდა ეს კეისი, ეს მინდა. S S S S S S და S. всё, ეს უფრო ძვირფასები აღარ გვინდა. ეხლა ნახეთ რა ვშვებით ხალხო. ეს რა არის? ორი ორზე არ მინდა. ოთხ კაცში რთულია. მოდი იყოს სამ კაცში. Private-ი, უბრალოდ მოგება, ყველაზე მეტი ჩვენ რო დავიგდოს. წავედით. $350 ბეთლს ვაკეთებ გიჟივით. კაი, როსო იყოს ერთი და მეორე იყოს ალექსა. მიდი, უნდა მოვიგოთ. რაც შეიძლება მეტი უნდა დავიგდოს ჩვენ, ხალხო და ძვირიანები. არ არის აქ წაგებაზე, უბრალოდ ნუ მოვიგოთ. წინაზე კი წაგებაზე ვაკეთებენ, მალე ხა. ნუ სამი ეს ერთნაირი დავიგდო. ჩემი რო ძვირი ეღირება წესით. ვა არა. ნუ ვიგებ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ იტყვი ესე რომ ვიგებ რა, იმიტომ რომ შეიძლება ისეთ რაღაცები დაყაროს ეხა, რომ აი ეს ემოთხი ჩვენი ძვირი იქნება შედარებით. აი, 51-იანი დავუბრუნდე. გვეწევა ხალხო $10-ში, $10-ში უკვე. აი ეს გაგვასწრო უკვე ამან. $5 ვაგებ. აუ წავაგე, ის ძვირი ღირს. არა, მოვიგე ბიჭო. მაგრამ ძალიან ცოტა წამოვიღე რა. ამას რატომ მისცა ამდენი ქულა? მეორეზე რო გავიდა? მოვიგე და წამოვიღე $663. არ მინდა ეს $663, ნუ ვაშოროთ აქედან. კაი, კეის ბეთში შევიდეთ, ამ 6000 ქულით რამეს ვიყიდით? ამას ვიყიდი. აქ ამას გავყიდი ეხა, შევალ კეისებში და გავხსნი ძვირიან კეისებს, იმიტომ რომ საიდან, აი აქედან მოყოლებული უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ესენი გამოვიყენეთ იმაში. ბეთლში ვნახოთ აქედან რას ვიზავთ. $43. არა, მოდი. ესე ვქნათ. ზიზღები რა. კაი, ჩვენი კეისი სამი ცალი. ერთხელ ხო შეიძლება რაღაც დამიგდო, არა ამ ფამასებს ნუ მიგდებ, ოღონდ და რაც გინდა ის დააგდე. აი ამ საზიზღროვა ფამასებს ნუ მიგდებ რა. ანუ რაღაც ძალიან შევყევი ხალხო და ძალიან ბევრ ხსნი. აქ $400, $450 რაღაცა, აუ ეს 260 და ჩვენი ფული ამოვიღეთ და $31 კიდე ზემოდან დაგვრჩა. კაი, მოდი აბა ერთი ეს. შენი გათნაიფი და შენი დედა ვატირე. აი ამას გავხსნი ერთ ცალს და გვეყოფა. რამე დამიგდე გეხვეწები. ერთხელ შენ რაღაცა ხო უნდა დამიგდო, არ მინდა ეს Desert Eagle და ეს AWP Wildfire-ი. 115 დოლარი ღირს. კაი. 30 დოლარის ფარგლებში რა გვაქვს ჩვენ? ეს, კაი, გავხსნათ ერთი ცალი. Spider Lily-ც არ ვარგა. კაი. აბა შენ მაინც გაგივარდეს. წავიდეთ აპგრეიდში. ისევ აპგრეიდს თუ ვიზომ ხალხო მე თორე. არაფერი სხვა აღარ გამომდის. ეხა დატრიალდა ყველაზე ნელა რაც კი შეიძლებოდა რომ დატრიალებულიყო. ყველაზე ნელა დატრიალდა. აბა ესე. კიდე მარჯვნივ დააგდე. გასაგებია. რამდენი დაგვრჩა ფული ეხა ჩვენ ახალგაზრდებო აღამასობაში? 750 დოლარი. 2000 დოლარზე. არა, აქ არ უნდა ჩამეწერა. აი, აქ უნდა ჩამეწერა. Minimal wear-ი. ორჯერ აქეთ დააგდო. ხო შეიძლება რომ ერთხელ აქეთაც დააგდო. სწრაფად დატრიალდი. აბა რა. აბა რა. ხო არ გადახვალ იქით. პროფიტი. დუეტიში მოვიგეთ ხალხო თუ არა მითხარით. აგდებს იქით, ნაშე აქეთაც უნდა დააგდოს რა. ეგ იყო და ეგ 2000 დოლარზე ავედი. ჩავაპროფიტე. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. პრომოკოდი ZERONO აუცილებლად უნდა გქონდეთ გამოყენებული თუ გინდათ რომ გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა და თან 10% დაგარიცხოთ დეპოზიტზე. თამაშდება ესეთი ორი დანა. მალე გათამაშდება, იმიტომ რომ ცეცხლები უკიდია და უფრო მალე ეხა ამას მალე მოემატება ორ დღეში. ასე რომ 13 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, ის 10% უნდა გემატებათ, 50 ცენტს ხო გარჩქებთ ნიჭულად იქნებ საიტზე. თან გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, სადაც რენდომად შეიძლება დეპოზიტ დროს მიიღოთ აი ესეთი ორი ლამაზი დანა, ერთი 800 დოლარიანი, ერთი 400 დოლარიანი. კაი ზვირიანი დანები არის და წარმატებებს გისურვებთ, მე დღეს დაგემშვიდობებით, პაკა.